დაზბირი როგორ ახარ? დაზბირი. შენ რა შვები, შენ რა შვები, ვალიდო. აბა როგორ გიკითხო? ლომი ვიტყვე. ლომი. მომატებული მეჩვენები ცოტა ისე ხარ, მაგრამ კარგად ჭამ, კარგად ჭამ. კარგად ვიჭამ, კაია. ეს მეცნები რა უყავი, კაცო? ხო ქონდა, ბევრი ქონდა შენ და. ბევრი მქონდა, ბევრი მქონდა, მაგრამ რო გამიჭირდა ეს შენი გმირობა, ქე გოუშვი მუცელში. აბა ხო იცი მე რანაირი ვიყავი, ბიჭო, რა გმირობა, გმირობის გარეშე ვერ ძლევდი. ვერ ძლევდი. აა შეხადი ამედარ დაგვიდი ეს სტალინგრადთან მომცეს გმირობის. ეგ ისე უთრუა ეს ქერჩთან მომცეს გმირობის, აბა ეს გერმანული მედალი საიდან გაქვს, კაცო? გერმანული ახლა ტყვედ რო ჩავარდი, მერე ერთი ორი გმირობა იქითაც კი შევიდინი, აბა. კი, კი. შენი მედლები მაინტერესებს. ეს რისთვის მოგცენ? ტანკს რო შეუვარდი მაშინ. რას ლაპარაკობ? 23-ში. გმირობისთვის მოგცეს? არა, კაცო, ტანკის ქვეშ მედალი ეგდო და შეუვარდი, ვინ დამაცნებდა იმედს აღებას, ხო და შეუვარდი და ავიღე. მოხერხებული იყავ. ხო და მაგისთვის მოგცე, კი. ხო და მერე მახსოვს ძალიან ისეთი ის იყო, რა ქვია, დიდი პერესტრელკები იყო და დავიჭერი. კაი კაცი. ხო, დავიჭერი, რო დავიჭერი, მერე გოსპიტალში წამიყვანეს და გოსპიტალში ერთი ისეთი კაი მედა შემოვიდა. აი ისეთი კაი, რო დამინახა, ხო პირდაპირ შევუყვართი. პირდაპირ შევუყვართი. მართლა? აი. უაი! უაი! უფ! აბა თავს როგორ გრძნობთ? შანდება. არა, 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 იყავით, იყავით თქვენთვის. დაგეხმარ დაგეხმარ. არა, არა, არა. თქვენ უნდა დაწვეთ, თქვენთვის არ შეიძლება. რომელია საწოლი? აი აქეთ. ეს არის? მოიცა მოგეხმარებით, გაჩექით. აი ესე ფრთხილად, ფრთხილად. იყოს თქვენ ხო კარგად ბრძანდებით? მე კარგად ვარ. ხო არაფერი დაგიშავდათ. კარგად ხართ? კი, თქვენ როგორ ახართ? მადლობთ, კარგად. ფეხზე ხო არ დაგეცათ ის? არა, არა, მშვიდად, თავი დადეთ, მშვიდად. ეხლავე შემოვალ ერთი წუთი. ქივა ხო? ქივა. ვოი გიტლერს გოუხმა ის გასიებული გოროხა. მაგადად გეიქია ხანი, მაგას შოუდგა ცხალი ჩემში და არ მივიდა ცოცხალი თავის ოჯახში. ადრე და მალე უკუნესი კუკუნი მანდის. აი ესე. რა მაინტერესებს? ეს საოცარი წყევლა სად ისწავლეს? პერეგრუპიროვკის დროს მოხვდი იმერეთში ცოტა ხანი. იქ ავიკვიატე. შენ მაგდენ ამბავს ერთი მე რაც გასწავლე ის დაუკარი ჯობია. დავუკარი ბაიაზე? დაუკარი რაც გასწავლე მიდი. მასწავლე, კარგი. Рала мазия тушети, дала шароба тушури. Ркепча блерки. В общем, рке переплетные чедила, саклит шумгадат, русули. Ой, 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 გული დამეწვა. გული დამეწვა. უკეთესად შეგეძლო, უკეთესად. რა სიმღერა, მერე ვივარჯიშებ კიდე. ვაიმე, რატომ ზიხარ, დაწექით რა. დაწექით. უკეთესად ხართ? შენი მტერი იყო ისე, მაგრამ ეხა თქვენ უნდა დაწვეთ, უნდა გადაბრუნოთ და მოემზადოთ, ნემსი უნდა გაგიკეთოთ, ხო? ნემსი უნდა გამიკეთოთ კიდე? მიდი დაწექით. ორი თვეა ნემსს მიკეთებთ და ერთხელ მე გაგიკეთებთ ნემსს, არ შეიძლება? დაწექით, მოემზადეთ. მოემზადეთ, ახლა ნემსს შემოვიტან, ხო? მოკლედ შენ რომ ენარქონეს, წაგიღებდნენ ვორანი на четыре стороны. Ой, господи. შენც კაი უბედური ხარ, მაგრამ მე ვიყავი სასწაული ფრონტზე. სასწაული ვიყავი. ყოველ დღე მქონდა ქალთან ურთიერთობა. ყოველ დღე. კაი კაცო, ერთი ყოველ დღე რანაირად რაღაცა. შე კაცო, ბოლო ვიპუსკი ავტომატი მქონდა, რო დოუკაკანებდი, ვინ მეტყოდა უარს? არა, მახსოვს ახლა 41-ში რო დამთავრდა ომი, ხო? ხუთში. ბოდიში, 45-ში. 41-ში წავედი. კი. ხუთში რო დამთავრდა, მე 59 წლამდე ვომობდი კიდე. რატო კაცო? რატო და ჰიტლერი დავამართლე, ბიჭო, 45-ში და ის გერმანელი ქალი კი ხო ვერ დავამართლე, 59 წლამდე ვეომებოდი, ესე იგი, ბოლოს. მერე? სანამ ოკუპაცია არ ჩაუტარე, არ დამნევდა არა. თინა არის, მე მგონი, თინაც მოსულა, კაცო. მოდი თინა, მოდი. და დავი და დავიწევი. როგორ ხარ, თინა? როგორ ხართ ამ როგორ ხარ, როგორ ხარ? მომენატრეთ, როგორ მომენატრეთ? აბა როგორ ხარ? ხო ხარ ჯანზე? არ ვცოცხლობ, გახსოვს ის რო ერთად რო ვიყავით. რა დრო როგორ არ მახსოვს, როგორ არ მახსოვს? ის კი არა და შენს გემო იმდენი ჭრილობა მაქვს მიღებული, არ გეყრება. ეს ჭრილობა გახსოვს აქ რო მაქვს მხარზე, ხელთან. ეს ხო გახსოვს, ეს აგერ ზურგზე რო მაქვს, ეს აგერ ზევით. ესეც მახსოვს. ზევით, ქვევით რო იყო ხო გახსოვს? ეხ ზევით? ქვევით. ზევით, კაცო, მანდარა ქვევით. აქე. ზევით. ქვევით, ზევით. კაი, კაია. მეთხარებოდა და. რაც იყო ისე ვისპარკა. რაც იყო. თინა რა უნდა ვიკითხო ახლა? 41 წლიდან კი არა და მე 39 წლიდან მიყვარხარ. სიმართლე გითხრა. ხო და ამდენი ხანია მიყვარხარ და რას ვშვები ბოლო-ბოლო მომყვები ცოლად თუ რას იცავს? მართლა უცხარი რაც. ძალიან სწრაფი ხარ ამ საქმეში. ხო იცი რომ ამ საქმეს არ ჭირდება აჩქარება. ცოტა მოვიცადოთ. მშობლებსაც შევეკითხო. როგორ არიან, რას ფიქრობენ, მათი აზრიც გავითვალისწინოთ. ესე უცაბეზად და ესე ნაჩქარებად. შევეკითხოთ კი, შევეკითხო. ისე? ოჯახი. ისე მაშინ შენსაც შევეკითხოთ, აბა ჩემსაც შევეკითხოთ. ისე ცოლი მე რომ მყავს იბრაიმი უნდა. 41-ში რო წევედი ომში ახალციხიდან ჩამიყარა მიწა. მიწა ჩამიყარა, უფრო გმირულად იომებო მითხრა. ხო. და მართლა ომობდი, მაგრამ უკვე ბერლინამდე რო შევედი, უკვე გაუსაძლისი გახდა მდგომარეობა. რატო, კაცო? რატო და ამ კარტოფილმა უაყვავილ და გაშალა ფესვები შემაწუხებდა. შემაწუხებდა. მე ის მახსოვს ის ამანათი რო გამოგიგზავნეს. რო გშიოდა. რო გშიოდა, გახსოვს ე? აუ! მახსოვს ბიჭო. კაი დრო იყო. რა სისხლია, ასეთ წამოვიდა! უიტყვები სრულებ უხარეს! თქვენ ჩაგივარდათ პირში ბომბი ჩაგივარდათ, ბომბი. დაწექი. უფ. მე მგონი გაჩერდე. გაჩერდა მე მგონი. ვაი დედა. ვაი დედა, ვინ დაიწყო, ვისი ბრალი იყო, დავილაპარაკოთ, არ შეიძლება, სხვანაირად. უფ. ვაი დედა, გავშრი მშია გამიხმა კუჭი. აუ! საქართველოდან რა ამანათი ჩამომივიდა რო იცოდე? რას ამბობ? მერე სადა ხარ ამდენ ხანს ამოიღე რაღაც. ჭამოთ? უფ. ჭამოთ ხო, ჭამოთ. აუ! ეს რა არის? ესეც ნაომარია? აუ! მთელი ფრონტი გამოიარა. საწალი ქათამი. გამარჯობა ბიჭებო. კაი დროს მოხვედი, კაი დროს. შენ წყლა სროლა? შეწყდა კი. ბიჭებო, ვიღაცა არის მოღალატე ჩვენთან. ინფორმაცია მიაქვს მტერთან. რას ამბობ, კაცო? ო, რას ლაპარაკობ? აბა. მე რა ვქნათ, რანაირად უნდა გავარკვიოთ? მაგის გარკვევას რა უნდა, კაცო? ყველა ვამოყოთ თავები და ვისაც არ ესვრიან, ის არის მოღალატე. ხო, მართალია. მერე მარტო ის მოღალატე თუ გადარჩა და ყველა მოკვდა, ვინ მიიტანს შტაბში ამბავს? რას ვამბობდი, მე არ ვარ გეგვერსია. ხო. ხო. ხო, ისა. გეგვერსია. არა, არ ვარ. აი იქით არის კავშირგაბმულობა გაწყვეტილი. და უნდა შეაკეთოს ვიღაცამ, რომელი წავა? ვინ წავა ეხლა ამ შუა ომში? შუა ომში, აბა რო დამთავრდება, მერე მეც გავაკეთებ. ვინ წავა, რომელი წავა? მე ვერ წავალ, წელი მტკივა, თორე ხო იცი ჩემი გმირობის ამბავი. აა, ამას წელი მტკივა. კიდე რა გტკივათ? ერთი რადიკული კი ახლა დამხატავდა. წავა, წავა, ეს წავა, კი, კი, ეს მაგარია. მე წავა. ეს მაგარია, წავა. ხო. არა. მაგარი რაღაცა მოიფიქრე. ხო, შენ წახვალ, კი, წილად იყავ იქ სნაიპერია. გმირობა და ის შენ უფრო გიხდება ახლა მე. ხო, მიდი, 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 მიდი. აბა, შენიც. არა, სნაიპერი არის. მიდი, მიდი, მიდი. მიდი, გიყურებ აქედან, გიყურებ. გავიდა? გავიდა. მოიცა, ეხლა იგივე სახით რო წამოვიდეს, რა ვქნა, უნდა ვესროლო? აბა რა გავიგო, ვინ არის? იქნება? იფიქრებს რაღაცას, მაგარია ეგ. რა შემო? იქ მოიფიქრებს მეთქი. ჰა? აბა, რა დრო გავიარეთ, კაცო და ასე მგონია გუშინდელი დღესავით იყო ეს ყველაფერი. რას ლაპარაკობ? გუშინდელი დღესავით. ჩემი გმირობები რაც ჩადენილი მაქვს ამდენი წელია გასული და ასე მგონია დღეს მოხდა. ყველა გმირობა მაგარი იყო, მაგრამ ერთი მახსოვს განსაკუთრებით. რომელი? რომელი? ჰიტლერი რო დავიჭირე ჩემი ხელით და სტალინს რომ მივუყვანე. რას ლაპარაკობ? როგორ, კაცო? კითხე და აგერ მივდივით. ზახადიდე. ამხანაგო სტალინი, თქვენი ბრძანებით ტყვე მოვიყვანე. შემოიყვანე. Представителями германского верховного командования. Подписан акт о безоговорочной капитуляции германских вооруженных ვინ ჩაიფუფა? ვინ გაავსო პამპერსები პუპუები? ვინ ჩაისვა რა? ვინა ხარ ბიჭო? პამპერსები ვინ გაავსო? ა? ვინ აქნა? ვინ ჩაიფუფა? Краснофлотцы, сержанты, старшины, офицеры армии и флота, генералы, адмиралы и маршалы. რა სტრელაცივო? არა, რა გამევინა ახლა მაგი უნდა დამხვიდო. აუ ისი რა ქვია სოსო. მე ევას არ ურეკია. Нет. ანგელა ბიჩოლას? Я не знаю такого. აუ ჩემი კაი ახლა რა ვქნა. ისი რა ქვია სოსო? ეგ ულვაშები სულ შენი არის თუ ძმაკაცები ისი არის კიდე. აუ ჩემი კაი რა უთხარი ისი. აუ მამკლავს ახლა ესი რა უთხარი ჩემი ვის გევეკაი. რა სტრელაც ნებეძნენა? აუ არ მამკლათ რა იქნება რა. მე რა ვთქვი ამ რა გამოდი მე არის გამოდი მოგხედავ მე შენ. Павшим в боях за свободу. Ну, товарищ Гитлер. არ გექეთ უფლა, წავედით. კიბერე, მაინც თავისა შვება. ეხლა იკისრეთ რამე. წავიდეთ. წავედით, გავიხსენოთ ძველი დრო. მე ერთი 10 პანელზე მაქვს იმეში რა. შენ რამდენ ერთი ორი მანეთი მეც მექნება ახლა. ეს მაინც დამატება.